გრიბოედოვის თეატრში ანტონ ჩეხოვის 145 დაბადების 155 წლის იუბილეს პრემიერით ალუბლის ბაღი აღნიშნავენ. პროდიუსერმა ნიკოლოზ სვენწიცკიმ და რეჟისორმა ანდრო ენუქიძემ სპექტაკლში მსახიობი გურან და გაბუნია მიიწვიეს. სპექტაკლი დღეს საღამოს 19 საათზე გაიმართება. პიესა არის საკრალური. ღაღადებს რაღაც მთავარზე და წარმოადგენს იმას, რომ აი რაღაცას ვკარგავთ ისეთს, რაც წესით არ უნდა დავკარგოთ. რატო ვკარგავთ იმ მთავარს? რატო ვკარგავთ ცხოვრებაში სიყვარულს, სამშობლოს, ურთიერთობას? ბატონმა კოლამ ჩემთვის მოინდომა რაღაცა და მერე ბატონმა ანდრომ იპოვა პიესა. თქვა რომ მოდით აი ეს დავდგათ ჩეხოვის ალუბლის ბაღი და თვითონ თავისი ინტერპრეტაცია მიცა. მაგრამ სიტყვა არ არის იქ ჩეხოვის რო არ იყოს. არაჩვეულებრივ, ისეთი მადლიერი ვარ ორივესი და მთელი დასის, ვისთანაც ვმუშაობდი. და მადლობელი ვარ აი ამ არაჩვეულებრივ აი ამ მხატვარს, რომელმაც რა დეკორაცია დადგა. მე ეგეთი რამე არ მინახია, რა ვიცი. Какой изумительный сад!.